მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო. ვაგრძელებთ ჩვენს ტრადიციულ გადაცემათა ციკლს საქართველოს უახლესი ისტორია. ჩვენ შევჩერდით თეიმურაზ ჯარშეიშვილის ჩვენებაზე, რომელსაც აძლევს იგი კალინინის სახელობის რაიონული პროკურორის თანაშემწის იუსტიციის უფროსმრჩეველს დავით ქორიძეს. გავაგრძელოთ გაცნობა იმ ჩვენებისა, რომელიც ამხელს მთლიანად საპატრიარქოში არსებულ სიტუაციას და კერძოდ ბიძინა გაიოს კერატიშვილს. საეჭვო პიროვნებებს ხშირად მოგრთამით იახლოვებდა ბიძინა კერატიშვილი და თანამონაწილედ იხდიდა მათ. ქვეშემდომებთან ერთად მეტად თავხედურად ეჭირა თავი. მაგალითად, მე მოწვე ვარ იმისა, თუ როგორ აუკრძალა სვეტიცხოვლის მღვდელ ზურაბ ცხვარაძეს გაჭირებული ხალხისათვის მოწყალების გაცემა აქაო და ფულებს უთავბოლოდ ფანტავო. იგივე სთხოვა და ურჩია ბჭყალებში, რომ სჯობდა ყოველივე მისთვის შეეწირათ. სულ მცირე წილი მაინც მიეცა თავისი დიდი შემოსავლიდან. მფარველები მას ხშირად ახსენებდნენ თავს. ისინი ყოველთვის თვალყურს ადევნებდნენ მას, ზრუნავდნენ მისი კარიერისა და უშიშროებისათვის. ამასავე ჩადიან ამჟამადაც, თუ ვინმე შეებრძოლება გაბედა ძველი შესწოდებისათვის, თვითონაც რომ არ გაიყინო მთელი თავიანთი ძალაუფლებასა და ნაცნობობას იყენებენ იმ ადამიანის მოქმედების ჩასაშრელად და ამიტომ იგი ყოველთვის მშრალად გამოხავთ წყლიდან. მადლიერების ნიშნად ეს ბოროტმოქმედი თავის მფარველ სახელმწიფო დამნაშავეებს ქართველი ერის კუთვნილ ისტორიულ ღირებულების მქონე საეკლესიო განძის ძვირფასეულობას მიართვეს ზღნად. დავით მეხუთე დევდარიანი პატრიარქობის პირველ დღიდანვე ამ სახელმწიფო დამნაშავეების ქართველი ერის მოღალატეებისა და ვერაგ ბოროტმოქმედთა სათავაშო მარიონეტი გახდა. მალე იგი იმდენად შეავიწროეს და ამცირესა და მასხრად აიგდეს, რომ შალუტაშვილმა ისიც კი აიძულა საკუთარი ჯამაგირის უმეტესი ნაწილი ეძლია მისთვის. კერატიშვილმა კი პირწმინდად გაყოლიფა იგი და მთლიანად იგდო ხელთ ძალაუფლება. მალე იგი პატრიარქის ქორეპისკოპოსი გახდა. ამით მან ნიადაგი შეამზადა მიტროპოლიტად კურთხევისათვის. რის შემდეგ იგი ბუნებრივია გზიდან მოიშორებდა დავით მეხუთესა და პატრიარქად აკურთხებინებდა თავს ძლიერთა ამათ ქვეყნისათა. მაგრამ მოულოდნელად მოხდა სრულიად გაუთვალისწინებელი რამ. მისთვის ერთი შეხედვით უმნიშვნელო პიროვნებამ სიონის თანამშრომელმა ავთანდილ სამხარაძემ საარაკო გაბედულება გამოიჩინა და კერატიშვილის მრავალ ბოროტმოქმედების შესახებ შეგროვილი მასალები განცხადების სახით შეიტანა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტში განსახილველად. ამ სენსაციურმა სკანდალმა ბევრ ადამიანს აუხილა თვალი. მომხდარ დანაშაულზე, მაგრამ იგი სამწუხაროდ დროზე ბჭყალებში იქნა ჩახშობილი მჟავანაძის სოლის მიერ, რომელმაც ეს საქმე გასარჩევად შალუტაშვილს, ბახტაძეს, თვალჭრელიძესა და ბაკურაძეს გადასცა. ეს ამბავი ანეკდოტს გავს, მგლებს ცხრის გასამართლება დაავალისო. ისე მოხდა ზუსტად. ათო სამხარაძე ერთის ამბით დაიბარის უშიშროების კომიტეტში და ყოველგვარი ხერხები თვით შანტაჟითა და უკიდურესი ზომების მიღების მუქარაც კი გამოიყენეს მის დასაშინებლად. როგორც ჩვენ ვიცით, უშიშროების კომიტეტში სახელმწიფო დამნაშავეებსა და ანტისაბჭოთა ელემენტებს ამუშავებდნენ. ასე მკაცრად ბუნებრივია ყველას დაგვებადა კითხვა, რატომ დაამუშავეს ასე მკაცრად უშიშროების კომიტეტში ავთანდილ სამხარაძე, რომელმაც გაბედულად დამხილა ბნელეთის მოციქული ბოროტმოქმედები, ანტისაზოგადოებრივი დამნაშავეები და არამზადები. იმის მაგივრად, რომ ვაჟკაცურად ამოდგომოდნენ მხარში მას და ბოლომდე აეხადათ ფარდა ეკლესიებში მომხდარი საშინელი დანაშაულისათვის, რატომ მოხდა, რომ მართალი ადამიანი დასაჯის აქაოდან როგორ გაბედე ეკლესიის თავშეფარებულ ბოროტმოქმედთა მხილებაო. აქ შეიძლება მხოლოდ ერთი დასკვნა გამოვიტანოთ. მჟავანაძის ცოლი, შალუტაშვილი, ბახტაძე, ბაკურაძე ამ ბოროტმოქმედთა აშკარა მფარველები და ხელისშემწყობნი იყვნენ. ისინი რომ დაესაჯათ, მთელს დანაშაულს ფარდა აეხდებოდა. გაერკვეოდა მათ მონაწილეობაც ამ ბოროტმოქმედებაში და თავის თავსაც თვითონ ხომ არ დაისჭირდნენ და თავს დაიღუპავდნენ. ამიტომ მათ დამნაშავეებს ხელი დააფარეს, ხოლო ალალმართალი და პატიოსანი ვაჟკაცი კი საშინელი ფსიქოლოგიური ზემოქმედების გამოყენებით დაამუშავეს და აწამეს. საქართველოს სისხლის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 91, 93, 94, 95, 96, 186
187, 189, 199, მე-9, მე-20, 21, 73, 135, 136, 138, 134, არა 194, 205, 206, 220 მუხლებისა და საქართველოში კონსტიტუციის 136, 137, 140, 153, 154 სტატიების თანახმად მჟავანაძის ცოლი შალუტაშვილი ბახტაძე ბაკურაძის სისხლის სამართლის დამნაშავესა და ხალხის წვებს წარმოადგენენ. სასაცილო და სატირალიცაა ის აღმაშფოთებელი ამბავი, რომ ამ ადამიანებმა, რომელთაც ხალხმა და პარტიამ ანდო სახელმწიფო უშიშროების კომიტეტში და ზემდგომ ინსტანციებში განსაკუთრებულად პასუხისმგებელი თანამდებობები მოულოდნელად დანაშაულებრივი კავშირი დაამყარეს მოწინააღმდეგე იდეოლოგიის წარმომადგენელ ბოროტმოქმედ ბნელეთის მოციქულებთან და მათთან ბრძოლის მაგივრად შექმნენ არამზადების მთელი ბანდა, რომელთა მიერ ჩადენილ უმძიმეს დანაშაულს ხელს შეგნებულად უწყობდნენ და ხელმძღვანელობდნენ, რათა ხელში ჩაეგდოთა და მიეთვისებინათ ქართული ხალხის კუთვნილი ის განზეულობა, რომელიც ჩვენი მამული შვილების სისხლის ფასად გადაურჩა თემურ ლენგსა და მურვანყურს, შაჰ-აბასსა და საქართველოს სხვა მრავალ დაუძინებელ მტერს. ამას გარდა მათი ხარბისული მოხიბლა იმ მუდმივმა უზარმაზარმა შემოსავალმა ქრთამმა, რომელსაც კერატიშვილი და მისი თანამონაწილეები გულუხვალთ უგზავნიან თავიანთ ყოვლისშემძე მფარველებს. სწორედ ამ პირადი ინტერესებისათვის გამდიდრებისათვის, ოქრო ვერცხლისა და პატიოსანითლების მოხვეჭისათვის და მილიონობით ფულის დასტების ჩასაჯიბავად გაყიდეს მათ თავიანთი ადამიანობა, სინდისი და ნამუსი, ბოროტად გამოიყენეს თანამდებობები, უხეშად დაარღვიეს კონსტიტუციის სტატიები და სისხლის სამართლის კოდექსის წესები, შეარცვინეს და უღალატეს პარტიასა და ხალხს და ბოროტმოქმედების სამარცხვინო და მოლიპულ გზას დაადგენდა. აი რატომ დაისაჯა ავთანდილ სამხარაძე, აი რისთვის არ მიაქციეს ყურადღება მის მიერ დამნაშავეების მხილებას და აი რის გამო დაადანაშაულეს იგი პირიქით დაემუქრებოდნენ კიდეს მას. ამას დაემატა ისიც, რომ ბოროტმოქმედებმა დაიწყეს მისი ძლიერი შევიწროება, დევნა და მასზე ფსიქოლოგიური ზემოქმედება. ბოლოს იგი მიხვდა, რომ ამა ქვეყნის ძლიერთა მიმართ არაფერი გავიდოდა და ბუნებრივია გაჩუმება, ჭალებში შეკედლება, ჭალებში შერიგება არჩია. სხვა გამოსავალი მას არ ჰქონდა, რადგან ისიც კი საკვირველია, ასე იოლად როგორ გადაურჩა იგი მათ. ასე დაემართა ყველა სხვა მოწმე მომჩივანს, რომელთა მიმართ გამოყენებულმა რეპრესიებმა შეაშინეს ყველა, ვინც კი იცოდა ამ ბოროტმოქმედთა შესახებ. ყველა იძულებული იყო პირში წყალი ჩაეგობებინა და ენისათვის კბილი დაეჭერა. კერატიშვილი და დევდარიანი არავითარი ხთამის წინაშე არ იხევდნენ. ოღონდ თავი გადაერჩინათ ხალხის სამართლიანი სამგზავროსაგან. ბოლოს ყველას მიავიწყეს ჭალებში და ზურგი შეაქცევინეს ჭალებში. ამ საქმისადმი მოსპობილ იქნა ყველა უმნიშვნელოვანესი დამამტკიცებელი მასალა, დააშინეს ყველა მოწმე მღვდელი და ერისკაცი, დააშინეს ისე ძლიერად, რომ ეხლაც ვერ იღებენ ხმას ამ საქმეზე მათი შიშით. ჩვენ ამ საშინელ ბოროტმოქმედების რამოდენიმე მოწმე იძულებული ვიყავით ჩუმად, წინ დახედულად და ფრთხილად მოგვეგროვებინა კერატიშვილისა და მისი თანამონაწილეების ხოვრის მომხილებელი მასალები და ფაქტები. ამის გაკეთება ყველა ცალ-ცალკე გვიხდებოდა უმძიმეს პირობებში, რადგან ბოროტმოქმედთაგან ყოველ წუთში მოსალოდნელი იყო ტერორი, მოწამვლა, შემთხვევითი ავარია ბრჭყალებში ან უბედური შემთხვევა ბრჭყალებში. მაგალითისათვის მარტო ის რა დღის რომ მოწმეების ჩვენების მიხედვით ერთ-ერთი მთავარი მოწმე და ბრალდებელი ფაილოძე მრავალჯერ სასწაულებრივად გადაურჩა კერატიშვილის მიერ საგანგებოდ დანიშნულ ტერორსა და მოწამვლას ბოროტმოქმედები და მათი დამქაშები, უშიშროების აგენტები, აგრეთვე მილიციის თანამშრომლები მოწმეთა თქმით მოტყუებით აგროვებდნენ და სპობდნენ მომხილებელ მასალებს. ისინი იქცეოდნენ ისე როგორც სურდათ და სჭირდებოდათ ზევით ბრჭყალებში ვიქტორია ტირისკევიჩს წინააღმდეგ შემთხვევაში მათ ძველ ცოდვებს გამოუჩხრეკდნენ, ზედა ახალს დაამატებდნენ და უმკაცრესი სასჯელით წამში დაუკარგავდნენ ყველაფერს, რაც კი ჰქონდათ ცხოვრებაში მიღწეული, რომლებიც ყოველნაირად ცდილობდნენ დაეცვათ დანაშაულში მათი თანამონაწილენი, რომელთა საქმეების გამოაშკარავებაც მათ დაუპასუძრიდა. ზოგიერთ სხვაზე დამოკიდებული არაპატიოსანი პიროვნება ერიდება სხვის დანაშაულის გახსნას, რადგან ამ დანაშავის დამქაშემა მისი ცოდვების გამომზეურებითაც არ იძიოს მას რეშური. ამას ემატება ისიც, რომ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანებიც სიმხდალის, ეგოიზმის ან და სხვა სისუსტის გამო ერიდებიან ბობოლა ბოროტმოქმედთა მხელას. ისინი ოღონდ თვითონ იყვნენ კარგად და სხვა ქვეყანა რომ დააქციოს, რაც ჩემი საქმეო გაიძახიან. ზოგიერთი ნაძირალას ფარული სიზული მტრობა და ზიზღი ქართული ხალხისადმი, სხვა
სხვათა ავადმყოფური პატივმოყვარეობა, კარიერიზმი, მომხეჭელობა და სხვა ზნედაცემულობა ბოროტმოქმედთა უნებურ დამცველ და თანამონაწილე დანაშაულის ხელმშეწყობ ბრბოთ აქცევს მათ. სწორედ ასეთმა ატმოსფერომ ახსნა დღემდე კერატიშვილი მისი დამქაშები ხალხის სამართლიანი სამსჯავროსაგან სამწუხაროდ, ვისაც შეუძლია ისინი ამხილოს, მათ ჯერ კიდევ არ დავიწყდეთ, რაც მოხდათ მათ მფარველებსაგან და სხვაგან ელიან საქმის წამოწყებას. ამას დაემატა ისიც, რომ შეშინებულმა შალუტაშვილმა, ბახტაძემ, ბაკურაძემ, თვალჭერიძემ, აგენტებმა, გამტაცებლებმა და მათმა ხელისშემწყობლებმა ნაძირალებმა მოსპეს ბევრი მამხილებელი ბრალდება დოკუმენტი, ჩვენება, საჩივარი და მასალა თითოეულა უნიშნელო საბუთი გამომზეურებით ამ საქმის აღზრდა არამიზანშეწონილად გამოაცხადეს, მაგრამ ისინი მწარედ შესდნენ, რადგან რაც არ უნდა ეცადონ, ახალ პირობებში მათ ამ უმძიმესი დანაშაულის დაფარვა შეუძლებელია. ამ საქმის მიფუჩეჩებას ისინი ყოველთვის ვერ შეძლებენ, რადგან ჩვენ ამ საქმის მოწვევები ყოველნაირ მსხვერპლს გავიღებთ იმისათვის, რომ ეს საქმე გაიხსნას და ყველა დამნაშავემ ღირსეული სასჯელი მიიღოს ქართველი ერის წინაშე ჩადენილი ამ უდიდესი დანაშაულის გამო. 1974 წლის 27 იანვარს წმინდა ნინოს დღესასწაულზე კერატიშვილისა და მისი დამქაშების მრავალი მძიმე დანაშაულის მოწვევის მრევლთან ერთად უნდა მოეწყო მათთვის ქრისტიანული სასამართლო. წაეყენებინათ ბრალდებები და ემტკიცებინათ მათი დანაშაული და განეკვეთათ ისინი ეკლესიებიდან. მე მივედი იმ დღეს სიონში, რათა როგორც ერთ-ერთ მთავარ მოწვეს მემხილებინა ისინი მათ მიერ ჩადენილი ბოროტმოქმედებებში და მონაწილეობა მიმეღო მათ გასამართლება ეკლესიიდან განკვეთაში. სამწუხაროდ ეს ამბავი წინასწარ ვიღაცამ გაყიდა და ბიძინა კერატიშვილმა, შალუტაშვილმა, ბახტაძემ, ბაკურაძემ, თვალჭერიძემ და მჟავანაძემ ჩუმი ეშმაკური და ენერგიული მოქმედებით ჩაშალეს მრევლის ეს კრება. მათ გააფრთხილეს დამნაშავე მღვდლები, რომელთაგან უმრავლესობა შეშინდა და საერთოდ არ გამოცხადდა სიონში, შემდეგ მათ მრევლის უმრავლესობა შეაშინეს და მიმოფანტეს. სიონი მათ სპეციალურად გაავსეს თავიანთი დამქაშებითა და ფანატიკოსებით, რათა სასამართლოს მოწყობის შემთხვევაში ხმების უმრავლესობა აჰყოლოდათ. სიონში მოსვლის მისთვისთანავე მე მივხვდი, რომ ყოველგვარი სახალხო სასამართლოს მოწყობაზე ლაპარაკიც კი ზედმეტი იყო. ჩემი შესისთანავე კერატიშვილს, რომელიც კათედრიდან ურაპატრიოტულ ჭრალებში თემაზე ქადაგებდა, მკვდრისფერი დაედო, შეშინდა და ხმა წაუვიდა. მე მივხვდი, რომ მას ჩემი აქ მისვლის მიზანზე უკვე წინასწარ მოახსენეს. ჩემს დანახვაზე სიონში აწრელდნენ და დაფაცურდნენ კერატიშვილის დამქაშები და აგენტები. მე მათთვის ყურადღებაც არ მიმიქცევია, უსმენდი მის ჭრალებში ქადაგებას. მოსვენის დროს მე გამახსენდა მისი ის ბოროტმოქმედებანი, რომელიც კატასტროფული ზიანი მიაყენა მთელ ქრისტიანულ ეკლესიას და საერთოდ მთელ ერს და საშინლად აღმაშფოთა ამ ქართველთ ბალთაზარ კოსას თვალთმაგწობამ, უსინდისომამ, თავხედომამ, არაადამიანობამ და გაუგონარმა ბოროტებამ, ჩემს დანაშაულის ჩადენის ადგილზე ბრჭყალებში, დასაჭერად მილიციაში დასარეკად გაიხსენ კერატიშვილის მაბეზღარა ჯაშუშები, მაგრამ მე ყურადღებაც კი არ მიმიქცევია მათი მოქმედებისათვის. თავი ხელში ავიყვანე და ბოლომდე მოვისმინე, რა წირვა ლოცვა ბრჭყალებში მშვიდობიანად დაემთავრდა, მშვიდობიანად გავშორდი უკაცრავად. წირვა მშვიდობიანად გავშორდი სიონის ტაძარს. კერატიშვილმა და მისმა დამქაშებმა იმ დღეს მთელი თბილისს მოსდეს ამბავი, რომ ჩვენი დანაშაულებრივი ბანდა ბრჭყალებში შეეცადა პატრიარქისა და კერატიშვილის გადატრიალებას, მაგრამ ყველაფერი ჩაეგვეშალა, რადგან მილიციის ძალით სულ ყველა თითქოს გაგვრეკეს სიონიდან. კერატიშვილმა ხელად შეადგინა თავდამსხმელთა ბრჭყალებში სია და გადასცა თავის მფარველ უშიშროების აგენტებს. მან მუქარა შემოგვითვალა, რომ 10-ვე დამნაშავეს ბრჭყალებში ეკლესიებიდან განკვეთდა და ანტისაბჭოთა მოღვაწეობისათვის უშიშროების კომიტეტში გადაგცემდა დასაპატიმრებლად. მორწმუნეებისა და ავთანდილ სამხარაძის თქმით, კერატიშვილთან და დევდარიანთან საპატრიარქოში თითქმის ყოველდღე იდუმალად იკირებებოდნენ, თათბირობდნენ, როგორ მოვეშორებინეთ თავიდან. ბახტაძე, შალუტაშვილი, თვალჭერიძე, ბაკურაძე და სხვები. 27 იანვრის შემდეგ წინასწარ მოფიქრებული გეგმის მიხედვით კერატიშვილი საგანგებოდ გადავიდა მცხეთაში და წაძის მოწესრიგება დასუფთავების ბრჭყალებში. დროს გაძარცვა სვეტიცხოვლის საგანძური, რომელიც მან გამოიყენა ახალი დამქაშების მოსასყიდად. შემდეგ მან ჩემი გულისათვის საშინლად განაგზა სვეტიცხოვლის მღვდლები და თან დაემუქრა ზურაბ ცხვარაძესა და ვიქტორ შალამბერიძეს ბრჭყალებში. თქვენ გამოზარდეთ მაგ ბანდიტი, რომელმაც თვით უწმინდეს და უნეტარესი პატრიარქი
პატრიარქისა და ჩემი გადატრიალება მოინდომა ბრჭყალები დახურლია ზურაბ ცხარაძე როგორც სუსტი პიროვნება დიდხანს არაწვალეს და ამით დაკმაყოფილდნენ რომ ჩემი მიღება აუგრძალეს რაც შეეხება მის დანაშაულის ერთ-ერთ მთავარ მოწვევსა და თვითმკვლელს ბრდელ აკადემიკოს შალამბერძის ჩუმად მოუწევს ნამდვილი შეთქმულება მე იმ ხანად ამადევნეს თავიანთი აგენტები პროვოკატორები და დამბეზრებლები რომლებიც ფეხდაფეხ დამდებდნენ უკან ისმენდნენ ჩემს ლაპარაკს მეგობრებთან ქუჩაში და ტელეფონზე რამოდენიმეჯერ განგებ მოაწვეს ჩემთან ჩხუბი და აყალმაყალი მაგრამ მათანკესზე არ წამოვეგე და მოხერხებულად მოვიშორე ისინი თავიდან ამასობაში ავთო სამხარაძემ შემატყობინა ფრთხილად იყავი დიდ შეთქმულებას გიმზადებენო ბახტაძე და კერატიშვილი მაშინ მე დავწერე ჩვენება ორ ეგზემპლარად კერატიშვილისა და მისი მფარველების ბოროტმოქმედებათა შესახებ ერთი ჩვენება მიუტანე ჩემს ყოფილ მეზობელს გიგა არაბულს ლენინის რაიონის მილიციაში სადაც იგი მუშაობს მან დახმარება აღმითქვა ამ საქმეში და 4 შაბათისათვის დავიბარა საიდუმლო განყოფილებაში მდივანს გადავაბეჭდინებ ჩვენებას და რომ მოვალ დავიწყებთ ძიებასო ჩვენების მეორე ეგზემპლარი მივიტანე საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივნის შევარდნაძის ძმისშვილ ნუგზარ შევარდნაძესთან რომელიც მამამისის დახმარებით უვნებლად გადასცემდა ჩვენებას შევარდნაძეს 4 შაბათს მილიციაში გაგა არაბულთან რომ მივედი მოულოდნელად გამიცხადა მდივანს უამრავი საქმეები ჰქონდა და ჩვენების გადაბეჭდაზე უარი მითხოვა მე არ წამიკითხავს ჯერ ჩვენება კვირას გამოიარე ჩემთან სახლში და ამ საქმის შესახებ მოვილაპარაკოთო შევარდნაძის საქმის შემდეგ მოგზაურებმა შეწყვიტეს ჩემი დევნა იშვიათად თუ მოვკრავდით მათ თვალს მაგრამ ამ დღეებში ჩემი კარადიდან გაქრა მოწვევების ჩვენებები და ვიქტორ შალამბერძის მიერ ჩემთან გადმოცემული მასალები ფაქტები და დოკუმენტები ბევრი ვეძებე ისინი მაგრამ ვერსად ვერ ვნახე რამოდენიმე თვის შემდეგ ვერცხლის ქუჩაზე ავთანდილ სამხარაძე შეხვდა და შემატყობინა რომ შალამბერძე იგოეთთან ავტოკატასტროფაში მოხდა და ძმასთან და სიმამთან ერთად დაიღუპა გადაჭა მხოლოდ მისი რძალი მაგრამ მას ტვინის მძიმე შერყევა აქვს და მის ჩვენებაზე დაყრდნობა არასწორი იქნება მე გადავფრინდი ქუთაისში ვიყავი შალამბერძის გასვენებაში მოვისმინე ახლობლების აზრები და ჩვენებები და უკვე ღრმად დავეჭვდი რომ ეს ავარია მოწყობილი იყო კერატიშვილისა და მისი დამქაშების მიერ ჩემი დაეჭვების მიზეზები პირველი 27 იანვარს სასამართლოს ჩაშლის შემდეგ შალამბერძისთან და ცხარაძესთან ჩემს თაობაზე კერატიშვილის ჩხუბი მუქარა და შანტაჟი მეორე კერატიშვილის საგანგებო გადასვლა მცხეთაში ეკლესიის განძის ხელში ჩაგდება ახალი დამქაშების მოსაქმრად მესამე მის მიერ შალამბერძის ყოველი ნაბიჯის თვალთვალი მეოთხე ჩემს უკან დევნის შეჩერება და შალამბერძის ხელნაწერების მასალებისა და მამხილებელი დოკუმენტების გაქრობა ჩემი კარადიდან მეხუთე კერატიშვილის ბახტაძის თვალჭერძის ბაკურაძის შალუტაშვილის და სხვათა ხშირი იდუმალი თათვირი მეექვსე კერატიშვილმა ზუსტად იცოდა საერთკენ რა მიმართულები და როდის გავიდა შალამბერძის მანქანა მეშვიდე წინა ღამით შალამბერძის თავის ფიატი ბრჭყალებში სვეტიცხოვლის ეზოში ჰქონდა დატოვებული მთელი ღამით მერვე ავარია მოხდა ბუნდოვნად გაურკვეველ სიტუაციაში მაშინ როდესაც მანქანა სავალი გზის მარჯვენა ნაწილში იმყოფებოდა და ატარებდა მარცხენა მხრიდან გასაცრებად წამოწეულ ტაქს როგორც მოხდა მანქანა გზის მარცხენა მხარეს ჯერჯერობით გაურკვეველია მეცხრე 16 მარტს მან სრულად უმიზეზოდ აყალმაყალში ჩემი ჩარევის ამოუცდის შემდეგ მცხეთის რაი მილიციის მუშაკებს დააპატიმრებინა ჩემი თავის სამსახურებრივ მოვალეობასთან დაკავშირებული მუშაობის შესრულების დროს მათთან მან წამოიყენა ხულიგნობებთან ერთად თავდასხმის შანტაჟის მუშაობაში ხელი შეშლის ბრალდება განუცხადა აგრეთვე რომ მე ვითომ უნივერსიტეტის გაგდებული უსაქმური და ბნელი პიროვნება ვარ და თვით პატრიარქის და მისი გადატრიალების დის გამო პატრიარქის სპეციალური ბრძანებით განკვეთილი ვარ ქრისტიანობიდან გამოძიებელმა ჭავჭავაძემ და უშიშროების თანამშრომლებმა მიმიყვანეს მილიციაში და დამტკიცეს რის შედეგადაც მე განცხადება დავწერე სინჯიაშვილის სახელზე კერატიშვილის წინააღმდეგ ჭავჭავაძემ მილიციის უფროსთან სინჯიაშვილთან ამიყვანა რომელმაც წაიკეთა ჩემი განცხადება დამკითხა გამჩხიგა და ორშაბათის სოცის დამებარა ჭავჭავაძემ ხელწერილი დამაწერინა რომ დავტოვებდი მცხეთას და თბილისში ჩამოვედი ამიტომ მე მოვითხოვ დადგინდეს ავტოკატასტროფის ჭეშმარიტი მიზეზები და შემოწმდეს თუ რა კავშირი აქვს მასთან კერატიშვილის მის მფარველებსა და დამქაშებს მოითხოვ შემოწმდეს შალამბერძის უკან მიმავალი ტაქსის მძღოლისა და დაჯახებული სატვირთო მანქანის მძღოლის ვინაობა რაიმე კავშირი ხომ არ აქვს კერატიშვილთან მის ხალხთან გამოერკვეს და დადგინდეს მე მთელი ქართველი ერის წინაშე კერატიშვილს ბრალს ვდებ პირველი შანტაჟით ძალმომრეობით და ქთამით მღვდელმთავრობის ტიტულის ხელში ჩაგდებისათვის მეორე კათოლიკოს პატრიარქ ეფრემ მეორის სულის ამოხტისათვის რის დასამტკიცებლად მოვითხოვ მისი გვამის ამოღებას ექსპერტიზას
განსაკუთრებისას მისი გასინჯვისას. მესამე საპატრიარქოს განძის გატაცებისა და მითვისებისათვის. მეოთხე პატრიარქის ანდერძის დახევისა და ყალბი ანდერძის პატრიარქად დავით მეხუთის დევდარიანის გაყვანისათვის. მეხუთე მისი მფარველი აგენტების დახმარებით თუ დანაშაულო ადამიანების დაბეჭდების შანტაჟისა და დევნისათვის. მეექვსე ეკლესიების უმაგალითო ძარცვისა და ანაფორიანი ბოროტმოქმედთა ბანდის შექმნისათვის. მეშვიდე აღირახსნილი მამათმავლობისა და საზიზღარი ორგიებისათვის. მერვე ახალგაზრდა ქალვაჟების გაუკმართებული გარყვნისა და გახსნილებისათვის. მეცხრე ეკლესიების საკურთხევლების ღრეობებით მამათმავლური ორგიებით ფულის გაყოფის დროს ატეხილი ლანძღვა გინებითა და მუშტი კრივით წაბილწვისათვის. მეათე ნათლობის ჯვრისწერის წესის აგების ზიარების და სხვა საეკლესიო რიტუალების განზრახ დამახინჯებისა და შებილწვისათვის. ამ რიტუალებში მონაწილეობის დროს თავის დამქაშებთან ერთად ხალხის მოწყობებისა და ყოლეფისათვის. მე-11 ეკლესიებში თავის გარშემო ბნელ ფანატიკოსთა დანაშაულებრივი ბოროტმოქმედი ბრბოს შემოკრებისათვის. მე-12 პატიოსანი მღვდელმსახურების, სემინარისტებისა და მორწმუნე პატრიოტების დაუნდობელი და სასტიკი დევნისათვის. მე-13 მისი დანაშაულების მოწმე და მისი ბოროტმოქმედების წინააღმდეგ მებრძოლი ადამიანების შანტაჟისათვის. მათი მოკლისა და მოწამვლისათვის. პატრიარქ დავით დევდარიანის ბრალს პირველი უკანონოდ ყალბი ანდერძის სანამოლსაყრდეთა და პატრიარქი თვითკურთხევისათვის ამიზნის მისაღწევად ამ ბოროტმოქმედთა ბანდასთან კავშირის დამყარებისათვის, ქრთამის გაღებისათვის. მეორე კერატიშვილის მიერ ჩადენილი მრავალი დანაშაულის დაფარვისათვის, თანამონაწილეობისა და ფულადის სახსრების დახმარებისათვის. მესამე პატრიარქობის მისაღწევად ეკლესიის მრევლისა და მოქალაქეების მოწყობების ღალატისა და დევნისათვის. მეოთხე მისი არჩევის მოწინააღმდეგეთა დაუნდობელი წვალება დევნისათვის. ძალის გამოყენებით დანაშაულებრივი გზით პატრიარქად თვითკურთხევისათვის. მეხუთე საპატრიარქოს ქონებისა და ძვირფასეულობის მის პატრიარქად ამშევ ბოროტმოქმედთათვის განკუთვნილ ქრთამ ძღვენებში გაფლანგვა განიავებისათვის. მეექვსე კერატიშვილისა და მისი დამქაშებისათვის მოქმედების სრული თავისუფლების მინიჭებისათვის. მათი მფარველობისათვისა და მათი დამონებისა და დანაშაულებრივი სურვილების აღსრულებისათვის. მეშვიდე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ბოროტმოქმედთა და მამათმავალთა საკრებულოს გადაქცევისა და კატასტროფულ მდგომარეობათა მიყვანისათვის. ამ საქმეში მოწმებად გამოდგებიან ცხუმა აფხაზეთის მიტროპოლიტი ილია შიოლაშვილი პირველი, რომელიც ხანგრძლივი და დაუნდობელი დევნისაგან ძლიერ არის დაშინებული. მას ფანატიკურად წამსომ თვით დამნაშავის მართლმსაჯულების წინაშე გამშვალება დიდი სოდვა, რითაც ძალაუნებურად ხდება მისი თანამონაწილე, რაც თვით ქრისტიანული მორალის უხეში დამახინჯება და დარღვევაა. კერატიშვილი და დავით მეხუთე თავიანთი დანაშაულებრივი საქციელი, თვით ქრისტიანობის შემბილწველი და გამანადგურებელი მტრები გამოდიან და ამიტომ მათ დანაშაულებრივის დაფარვა შიოლაშვილის მხრიდან თვით ქრისტიანობის მტრობას ნიშნავს. იგი განათლებული კაცია, მაგრამ ამგვარი შეგონების წყალობით ბევრ უმნიშვნელოვანეს ფაქტსა და მასალას მიაწვდიდა გამოძიებას. მეორე სიონის მღვდელი ავთანდილ სამხარაძე, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი მოწვია ამ მძიმე დანაშაულისა. მან პირველმა აღწა საქმე ამ ბოროტმოქმედების გამოსახსნელად, მაგრამ იძულებული გახადეს გაჩვენებულიყო. იგი ამჟამად შერიგებულია ბრჭყალებში დამნაშავეებთან, მაგრამ უშიშროების უზრუნველყოფის მიზნით შემთხვევაში დაუფარავად გაამხელს მათ მრავალ ბოროტმოქმედებას. მესამე ცეზარ ანანიაშვილი, იგი პირადად კერატიშვილის, დავით მეხუთის უშიშროების აგენტებისა და მათი დამხაშების დიდ დევნას განიცდიდა, მათ მიერ გაგდებულ იქნა სემინარიდან და დიდხანს მოსვენებას არ აძლევდა, ამიტომ საჭირო უშიშროების უზრუნველყოფა, რომ თავისუფლად შეძლოს ჩვენების მიცემა. მეოთხე გურამ შალამბერიძის ძმა შევიწროებულია და დევნილია აკადემიკოს მოდელი, რომელსაც შეუძლია მრავალ საიდუმლოს ახადოს ფარდა. ზურაბ ცხვარაძე მეხუთე ამა წლის 24 იანვარს ნათელა ოგანიოვა ტიჟოევას ოჯახში მან განაცხადა, რომ საპატრიარქო საგანძურის გატეხვაში, ანდერძის დახევაში, ყალბი ანდერძის შედგენაში, სინოდის ხდომისა და მე-11 საეკლესიო კრების წევრთა შერჩევაში უდიდესი როლი ითამაშეს ბახტაძემ, ბაკურაძემ, თვალჭრელიძემ, შავლუტაშვილმა და სხვებმა. მე-6 ქეთევან ქილიფთარი სიონის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე, იგი ამ ბოროტმოქმედთა ყველა უმძიმესი დანაშაულის მოწმეა. ამ რამოდენიმე დღის წინ უშიშროების კომიტეტმა იგი დაიბარა. კომიტეტში იგი დაიბარა ბახტაძემ და ცინიკურად განუცხადა, საპატრიარქოში არაფერი არ დაკარგულა 1 ოქროს საათის გარდა, რომელიც ეფრემ მეორის ნათესაურმა წაიღესო. ბახტაძემ მხოლოდ ამისთვის არ დაიბარა, ის ერთ-ერთი მთავარი მოწმე იყო, ეს იყო მისი ერთგვარი გაფრთხილება, მუქარა და მისი დაშინება. თუ ესდებით განძის გატაცების მტკიცებას, ოქროს საათის დაკარგვის მეც არაფერს დაამტკიცებოდა და წინასწარმები გამოგივათო და ამ გათავხედებულ თანამდებობის ბოროტად გამოყენებელს ერთი რამე ავიწყდება, ის რომ ეს ქვეყანა ჩალით არ არის დაფარული და
როგორც არ უნდა შეინიღოს, იგი წაშალოს კვალი მის ბოროტმოქმედებას მაინც აიხდება ფარდა და იგი მთელის სიმკაცით დაირჩება მართლმსაჯულების მიერ. ამის ნათელი მაგალითია ის ფაქტი, რომ ქეთევან ქელიფთარის ამ გამოძახება დაკითხვის მან ერთხელ კიდევ თვითონვე დაამტკიცა თავის თავს, რომ უდიდესი ბოროტმოქმედი და ხალხის დაუძინებელი მტერია. მეშვიდე ვაჟა ჯინორია სოხუმში მოღვაწე ბერი, იგი დევდარიანის მიერ საგანგებოდ იყო მიიღმობილი მდივნად, მაგრამ იგი მალე გაექცა მათ, რადგან აიძულებდნენ მონაწილეობა მიიღო შიოლაშვილის წინააღმდეგ მოწყობილ შეთქმულებაში. მერვე ვლადიმერ და კარლოს იდამონიძეები პატრიარქ ეფრემ მეორის ძმა და ძმისშვილი კერატიშვილისა და მისი დამქაშების ბოროტმოქმედ და უშუალო მოწმენი და თვითმხილველები არიან. ისინი ერიდებიან ლაპარაკს ჯერ ერთი იმიტომ, რომ მათი დანაშაულის გამომჟავნებით ფარდა ეხება ეფრემ მეორის ბიერ ძიმე დანაშაულსა და ცოდას, რაც სახელს გაუტეხს მას და რაც მათ რა თქმა უნდა არ აწყობთ, მეორეც იმიტომ, რომ ძალიან დაშინებული არიან, ასევე იქცევენ მათი ბნელი წარსულის მქონე ნათესავები ვახტანგ ვათიაშვილი და ვენერა ბუკია ჯავის ქუჩა, მცხოვრები ვაგის ჯავის ქუჩა ნომერ 76-ში. გია მაჩაბელი ეფრემ მეორესთან, გია მაჩაბელი გაურკვეველ ვითარებაში მოხდა მისი ფიზიკური ლიკვიდაცია. ეფრემ მეორესთან დაახლოებული პირი, რომლის თვალწინ დატრიალდა ამ დანაშაულის ბევრი სურათი, მან დაადგინა, რომ შალუტაშვილი აშკენაზების სინაგოგის იდუმალი და აქტიური წევრია. მეათე გიგა მოსეშვილი გუდაუთიდან, ელგუჯა და არსენა ბერუაშვილები სოხუმიდან, კლიმენტი მოწამეთიდან, ანდრია ჩახუაშვილი ქუთაისიდან, მათ ბევრი მამხილებელი საბუთი და ფაქტები იციან ამ დანაშაულის შესახებ. კერატიშვილს ჰყავს კიდევ რამოდენიმე წვრილფეხა ნაძირალა, რომლებიც დიდ დახმარებას უწევენ მას ბნელ საქმეებში, ჯაშუშობით, დევნა დაბეძღებითა და ცილისწამებით. ესენი არიან: პირველი, დავით მაკარიძე, მცხოვრები ბაქრაძის ქუჩა ნომერ 7-ში, აღვირახსნილი მამათმოვალი, ბევრჯერ ბნელ საქმეებში გარეული ჯაშუში, რომელიც ერობის წარმომადგენლად გამოვიდა დავით მეხუთის პატრიარქად არჩევის დროს. მეორე, ერასტი და ლუციკა გვაჩნაძეები, მცხოვრები ძერჟინსკის ქუჩა ნომერ 14-ში, გარყვნილებით განთქმული ნაძირალები, რომლებიც ჯერ მეგობრობდნენ კერატიშვილთან, შემდეგ კი გახეთქილება მოუვიდათ, მათ ბევრი რამ იციან მის დანაშაულთა შესახებ. მესამე, ტაისა ტორონჯაძე, დიდუბის ტაძრის მგალობელთა ხელმძღვანელი, კერატიშვილის გარყვნილი დამქაში. მეოთხე, უშანგი ჩარკვიანი, სემინარიელი ჯაშუში, საეჭვო ბნელი პიროვნება, რომელიც ბოლო დროს კერატიშვილის მარჯვენა ხელად და წილკნის საეპარქიო საქმეთა წარმმართველად გადაიქცა მცხეთაში. მეხუთე, ილია სამჭკუაშვილი, საპატრიარქოს ბუღალტერი, ბევრი ფინანსური დანაშაულის თანამონაწილე, მათი პირწავარდნელი დამქაში. მეექვსე, ბაბულინა ბასიშლაშვილი, დავით მაკარიძესთან ერთად ჯაშუშობდა და აბეზღებდა ხალხს კერატიშვილთან, ბევრი ბნელი საქმის აქტიური მონაწილეა, რისთვისაც კარგ გასამჯელოს ღებულობს დამნაშავეთაგან. მეშვიდე, თამას კოჭკამაზაშვილი, სიონის მგალობელი, წყალწაღებული მამათმავალი, ჯაშუში. მერვე, ხუტა მახარაძე, სემინარიელი მამათმავალი, გათახსირებული პატივმოყვარე პიროვნება, ბიძინას ერთგული, ჯაშუში და მაბეზღარა. და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ ხედავენ რა შალუტაშვილი, ბაქრაძე, ბახტაძე, თვალჭერიძე, რომ დღეს თუ ხვალ მათი ბოროტმოქმედება დამტკიცდება, გააფთრებულნი ყველანაირი ხერხების გამოყენებით იბრძვიან საკუთარი თავისა და კერატიშვილის გადასარჩენად, რადგანაც მათ თითქმის ყოველი შემთხვევით მინიჭებული თანამდებობები გააჩნიათ, ამიტომ განსაკუთრებულად საშიშ ბოროტმოქმედებს წარმოადგენენ. ამ თანამდებობის ბოროტად გამოყენებით ჩვენ უბრალოდ მოკვდათ ადვილად გებენ ბრძოლას, ეს არ ამზადები, ამიტომ თვითონ მართლები გამოდიან, ჩვენ კი აქეთ გვიპირებენ დანაშაულის დამტკიცებას და განადგურებას, ამიტომ გთხოვთ მეთვალყურეობის ქვეშ აიყვანოთ და შეზღუდოთ ამ ბოროტმოქმედთა თავისუფლება. ისინი არაფერს თაკილობენ ჩვენს წინაშე, ოღონდ როგორმე თავი დაიძვრნენ ბრალდებიდან და აქეთ დაგვდნონ ბრალი, მაგრამ მათ ერთი რამ ავიწყდებათ, რომ ჩვენ ჭეშმარიტ ქართველებს სიცოცხლის უყოფანოდ შეწირვა შეგვიძლია სამშობლოს კეთილდღეობისა და ჭეშმარიტების გამარჯვებისათვის და ამიტომ ისინი ვერაფერს გახდებიან ჩვენთან, ვერც შანტაჟით, ვერც მუქარით, ვერც მოგთამით, ვერც ცილისწამებით, ვერც თავდასხმით, ვერც ეშმაკობა ვერ აგობით. ჩვენს მხარეზეა სიმართლეს კი ისინი ვერ სძლევენ, მათ უნდა იცოდნენ, რომ ისინი ჩვენი ერის ისტორიაში შევიდნენ, როგორც მურვანტყუს, შაჰ-აბასის, თემურლენგის მსგავსი დაუძინებელი სისხლის მსმელი მტრები და მათ მთელი ჩვენი ერის საშინელი რისხვა და სამჟავრო არ აცდებათ. მე ამ უმძიმესი დანაშაულის მოწვევებთან და გამომაშკარავებლებთან ერთად სულ პასუხისმგებლობას ვკისრობ ჩემი ჩვენების ყოველ სიტყვაზე და თანახმა ვარ ღირსეული სასჯელით დავისაჯო თუ დამიმტკიცდა ჩემს მიერ ზემოთ მოყვანილ ბრალდებათა რაიმე სიყალბე, სიცრუე ან გაზვიადება. 1974 წლის მარტი, თეიმურაზ ჯავშიშვილი. ვის სურს გახდეს საქართველოს ეკლესიის მომავალი საჭეთმყრობელი? ჭალები.
თანამედროვე ბალთასარ კოსა. როდესაც ქართული სამართლის ისტორიის დოკუმენტებს ვათვალიერებთ, ვწმუნდებით, რომ მამათ მავლობა ჰომოსექსუალიზმი არ იყო გავრცელებული ძველ საქართველოში. ეს არ გახდა ტიპიური მოვლენა ქართული ყოფისათვის. მართალია, უმძიმესი სასჯელი იყო დაწესებული ორი ცხენის ზუაძე გამობა, კაცის ძელზე გასვლა და სხვა, მაგრამ ისეთი ფაქტებს, რომ მრავლად როდი ხვდებოდით, არსებობს განჩინება ერეკლე მეფისა და ანტონ კათოლიკოსის მიერ ხელმოწერილი, სადაც ერეკლე და ანტონი უმძიმესი სასჯელით ემუქრებიან მამათ მავლობის ჩამდენ. ეს განჩინება გვაძლევს უფლებას ვიფიქროთ, რომ მამათ მავლობა განსაკუთრებით გახშირდა საქართველოში მე-12 საუკუნიდან. ეს ყოველივე გამოიწვია აღმოსავლური ყოფის მაღინჯი მოვლენების მოძალებამ ჩვენს ქვეყანაში. ყოველივე ამის გადმონაშთია მაგალითად მამათვალური ცეკვა კინტაური, სადაც მამაკაცები უკანალსა თამაშებენ. ჭრილები გახსნილად ცნობილია კინტოებისა და მუსულმანების მამათვალობა ჭრილები დახურულია. ამთავითვე უნდა ითქვას, რომ დღეს რატომღაც მამათვალობის პარპაშის უმთავრესი არენაა ქართული ეკლესია. მართალია ეკლესია ჭრალებში გამოყოფილია სახელმწიფოსაგან, მაგრამ საეკლესიო პირიც რომ ისეთივე მოქალაქეა, როგორც ყოველი ჩვენ ამიტომ მის მიერ ჩადენილი დანაშაულის ისეთვე უნდა იწვევდეს სასჯელსა და საზოგადოებრივ განკითხვას, როგორც ყოველი სხვა მოქალაქისა, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის ასე. ასე მაგალითად, ამ რამოდენიმე წლის წინათ ეპისკოპოსი რომანოზი პეტრიაშვილი გაზეთმა საბჭოთა აფხაზეთმა ამხელა მამათვალობაში, მაგრამ იგი არავის დაუსჯია. ეს იმიტომ ხდება, რომ KGB ჩუმად ფარველობს მამათ მავლებს, რისთვისაც ისინი ერთგულად ემსახურებიან მას. მრავალი პირის განცხადებით, ბიძინა კერატიშვილი მიტროპოლიტი გაიოზი ბრჭყალებში აშკარად თავხედურად ეწევა პასიურ მამათვალობასა და რყევნის ახალგაზრდობას, რისთვისაც დღემდე მას არავინ მიაგო სასჯელი. ჯვარშეიშვილის გარდა მის მამათვალობას ადასტურებენ სამების ეკლესიის ეპისკოპოსი ილარიონ საფხარაძე, ცაკაიას რაიონში შოუბანში მის მონასტერში მომუშავე მღვდელი იოანე ანანიაშვილი, რომელიც შემდეგ თვითონ გახდა მამათმავალი და ამის გამო იქნა იგი დაპატიმრებული 15 წლის ბავშვის გაღწნისათვის. სენაკელი ბავშვი იყო, რომლის დედა ჩამოვიდა საქართველოს თბილისში უკაცრავად, პირადად ჩვენთან მოვიდა, მოიტანა დაახლოებით ესე 100 ფურცლიანი რეული, სადაც იყო აღწერილი მისი შვილის ესე შეცდენისა და დაღუპისა და გაუბედურების მთელი დოკუმენტური მასალა, რომელიც პირადად ანანიაშვილს გარდა ამ ბავშვისა ბრალად ედებოდა და იქ იყო თავმონათვალი იმ პირთან, რომელთანაც მას ჰქონდა ეს კავშირები. ამის გამო ანანიაშვილი იოანე, იგივე ცეზარ ანანიაშვილი დაპატიმრებული იქნა მამათვალობის გამო. ზვიად გამსახურდია ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ეკლესიაში არ დაბუდებული იყვნენ მამათვალები, მაგრამ 1-2 პიროვნების დაპატიმრება არ გამოიღო შედეგი, იმიტომ რომ დანარჩენები ხელუხლებელნი რჩებოდნენ და ეს ორი ადამიანიც მალე განთავისუფლდნენ და ორი იყო თუ სამი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ყველას თავის ფარველი ყავდა და ყოველივე ეს იყო შეთქმულება საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ და ჩვენში რომ დაცემულიყო ის ქრისტიანული რელიგია, რომელიც აუცილებლად აღორძინების გზაზე უნდა დამდგარიყო მას შემდეგ, როდესაც მან უკვე დამოუკიდებელი ავტოკეფალია მოიპოვა საქართველოში. შემდგომ გია მაჩაბელი იმელის თანამშრომელი გახდა ცხოვრები პავლოვის 47-ში, რომელიც ფიზიკურად გაურკვეველ ვითარებაში იქნა განადგურებული. ქეთევან ქელიფთარი სიონის სარევიზიო საბჭოს წევრი, მცხოვრები გორგასლის მესამე შესახევი ნომერი 6, ალექსანდრა ნანაძე, სამების ეკლესიაში მომუშავე და სხვები. თემურ ქვათაძე, სამხედრო ტექნიკუმის სტუდენტის თქვა, რომ მას ჰქონდა სქესობრივი მამათვალური კავშირი კერატიშვილთან, რისთვისაც ფულს არ თმევდა მას. მან დაასახელა თავისი ამხანაგი, რომელსაც ასევე კავშირი ჰქონდა კერატიშვილთან. ქვათაძე ამჟამად საბჭოთა არმიაში მსახურობს, საჭირო შემთხვევაში შეიძლება დადგენა მისი ზუსტი კოორდინატებისა. ორივენი აღნიშნავენ, რომ კერატიშვილი პასიური მამათმავალია, ასევე მამათვალური კავშირის შესწავლაზე კერატიშვილმა ხარაგაულის რაიონის სოფელ ლეღვიანში მცხოვრებ ახალგაზრდა ბონდო ბენდიაშვილს, რისთვისაც კერატიშვილს მას პირდებოდა ოქროს. გია მაჩაბელმა თავად მოისმენა საუბარი კერატიშვილისა და სიონის ეკლესიის მღვდელ პახო მომბოლაძეს შორის, რომელიც ურჩევდა კერატიშვილს ყოლა და მხოლოდ ერთი მამაკაცის საყვარელი, ვინაიდან მრავლის ყოლა საფრთხეებთანაა დაკავშირებულია. ფრჩილები გახსნით, თავად ობოლაძე უფრო გამობრძმედილი ბრჭყალებში მამათმავალია, ფრჩილები დახურულია.
საინტერესო აგრეთვე რომ კერატიშვილი ეპისკოპოსობამდე ერთხელ პირველი მაისის რაიონულ მილიციაში კი მოხდა მამათმავლობისათვის, სადაც მას დაკითხავდა პოლკოვნიკი მურუსიძე, ამ დაკითხვას ესწრებოდა გია მაჩაბელი. სიონის სარევიზიო საბჭოს წევრი და მგალობელი ქეთევან ქილიფთარი ერთხელ სახლში ესტუმრა კერატიშვილს, როდესაც იგი საპატრიარქოს გვერდით სამრეკლო შენობაში ცხოვრობდა. კერატიშვილის ოთახიდან მას მოესვა ხმეშა და გვინმა, მან დააკოყუნა კარზე, მაგრამ კარი არავინ გაუღო. შემდეგ მოესმა კერატიშვილის ხმა, რომელიც ავატოფის გვინვას უფრო გავდა. ავა დავარ სიცხიანი ვარ, ვეგაგიღებთ ჭალებში. ქეთევან ქილიფთარი ტაძარში დაბრუნდა, შემდეგ სხვა პიროვნება გამოვიდა ტაძრიდან და გასწია საპატრიარქოსაკენ და ამ დროს დაინახა ჩასწრილი ახალგაზრდა კაცი, ალბათ სპორტსმენი, რომელიც გურდულად გამოვიდა კერატიშვილის ოთახიდან და გაუდგა გზას. იმ დღეს ისიც გაირკვა, რომ კერატიშვილი ავად არ ყოფილა, ეს სპორტსმენი არაერთხელ უნახავთ კერატიშვილთან, მას სიონის ტაძრის მსახურნი კარგად იცნობდნენ, მეც მინახავს იგი, მაგრამ საწუხაროდ მისი გვარი არ ვიცი. ბრძანებს ქილიფთარი. სიონში კერატიშვილმა შექმნა მამათმავლების ბანდა, რომლის ჭალეში მოღვაწეობის აღწერას დეტალურად ძალუძს გია მეჩაბელს. ამ ბანდის აქტიური წევრია მგალობელი თამაზ კოჭლამაზაშვილი, რომელიც ხშირად ეარში იყებოდა ჭალებში, იქვე ეკლესიაში ბეგლარ ლაშა მძებნიაურს. სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტის სტუდენტს, ხოლო მღვდელმა პახო მობოლაძე მამათმავლური კავშირის შესთავაზა გია მაჩაბელს, მღვდელ ილარიონ სამხარაძე, მღვდელ იოანე ანანიაშვილს, მღვდელ ანდრია ჩახვაშვილს. კერატიშვილის საყვარელია ჭალებში ილმე ლეონიდე ბუდისტი, ულან-უდედან ჩამოსული, რომელიც დადის ეკლესიაში. ამჟამად კერატიშვილი მცხეთის სემინარიის ჭალებში რექტორია. სემინარიაში შექმნა მან მამათმავლების ბანდა, ხუტა მახარაძე, კოჭლამაზაშვილი და სხვები, რომლების შესახებაც დეტალური ცნობების მოწოდება შეუძლიათ გია მაჩაბელს, ალექსანდრე ნანაძეს, სერგო თორელს, სემინარიის რექტორს და სხვა. ასე რომ სემინარია უფრო მამათმავლობის სკოლა, ვიდრე საღვთო ჯულისა. აღსანიშნავია აგრეთვე რომ ღამღამობით კერატიშვილის საერო ტანსამოსში გამოწყობილი თავზე ბერეტით მოღვაწეობს ჭალებში 26 კომისიის ქვედა ბაღში ძნელაძის ბრძექთან, რომელიც თურმე მამათმავლების ცნობილ თავშესაყრელ ადგილია ბირჟა ჭალებში. იგი არაერთხელ უნახავთ აგრეთვე ღამით 11-12 საათზე, ხან დიღომში, ხან შაუმიანის ქუჩაზე, ხან პეკინის ქუჩაზე, როგორ აჩერებს მანქანებს და მძღოლებთან ეწევა მამათმავლურ პროსტიტუციას. ყველაზე აღმაშფოთებელი მაინც ის არის, რომ იგი რყმნის ახალგაზრდობას, მამათმავლობის გარდა აჩვენს ანგარებასა და ყოველგვარ ზნედაცემულობას. ყოველივე ამასთან ერთად ბალთაზარ კოსას ეს ნამდვილი ორეული ოცნებობს საპატრიარქო ტახტზე და ტრაბახობს, რომ უკვე ჯიბეშია საწინდელი პატრიარქის ანდერძი თავის სახელზე. უკანასკნელ ხანებში მან გაძარცვა აგრეთვე საპატრიარქოს ბიბლიოთეკა, რომელიც ქართველი ხალხის საკუთრება და მიითვისა ბევრი ძვირფასი წიგნი. კერატიშვილთან ხშირად დადის სპეკულანტი ვინმე ავთო, წარმოშობით ქუთაისიდან, რომელსაც ზოგჯერ ქალის თავსაბურავი უკეთია. ეს ავთო ვაჭობს ხატებით, რომელსაც მას აძლევს კერატიშვილი. მის შესახებ იცის კონსერვატორიის საკომპოზიციო განყოფილების სტუდენტმა რუსიკო ჩხაიძემ. ამ რუსიკოს შესთავაზა ავთომ კერატიშვილის მიერ მოპარული ხატები. ამ მოპარული ხატებისათვის, რომლებიც უპოვეს ქურდებს, ბაკუზოს, ბადაგიანს და შაქარიანს, ოქტომბრის რაიონის პროკურორმა საძაგლიშვილმა 1976 წლის თებერვალში მოითხოვა კერატიშვილის დაპატიმრება, მაგრამ რესპუბლიკის პროკურორის მოადგილე თალაკვაძემ არ გასცა სანქცია. აღსანიშნავია აგრეთვე, რომ საქართველოს აწინდელმა პატრიარქმა დავით მეხუთემ არაერთხელ ამხილა სახალხოდ კერატიშვილი მამათმავლობაში. ამჟამად პატრიარქი ხედავს თუ რაოდენ დისკრედიტირებული ქორეპისკოპოსი ჭალებში ჰყავს და საკუთარი თავის რეაბილიტაციის მიზნით ცდილობს მისგან გამიჯნას. ასე მაგალითად 1975 წლის 20-ში იანვრის ნინოობის დღესასწაულზე სხვა სამღვდელო პირთა თანდასწრებით მამათმავლობაში ამხილა კერატიშვილი, რომელმაც წამსვე დასტოვა საპატრიარქო და მიიმალა. მიუხედავად ამისა, უკანასკნელ ხანებში კერატიშვილი მიტროპოლიტად აკურთხეს, რაც იმაზე მოწვევს, უშიშროების კომიტეტი კვლავ ოცნებობს იგი საქართველოს ეკლესიის საჭიროებად იხილოს დავით მეხუთის სიკვდილის შემდეგ. ეხლა უკვე წაგიკითხავთ წერილს, რომელსაც ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა მიმართავენ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ დავით მეხუთეს ასლის საქართველოს მინისტრთა საბჭოს. დიდი სახშუათებით შევიტყვით, თქვენ ამ წლის 10 ივნისს მამა დავითოვას მიტროპოლიტად აკურთხეთ ეპისკოპოსი გაიოზიფ ჭალებში ეპისკოპოსი, რომელიც თავისი უმსგავსებით საქციელის სახელს უტეხდა და უტეხს ქართულ ეკლესიას არა მარტო მრევლისა და სამღვდელოებისათვის, არამედ მილიციასა და პროკურატურის ორგანოებისათვის კარგად არის ცნობილი მისი მამათმავლობა, მძარცველობა და დანაშაულებრივი ქმედებანი. ყველასათვის ცნობილია, რომ იგი არის აგრეთვე უშიშროების კომიტეტის აგენტი, ხოლო საიდუმლო პოლიციის აგენტობა დაუშვებელია სამღვდელო პირისათვის. ეს ძირეულად
ეწინააღმდეგება ჩვენს მაცხოვრის ქრისტეს მოძღვების არს გაიოზის მონაწილეობით მონაწილეობდა საპატრიარქოს ძარცვაში 1072 წელს დაამტკიცა კიროვის რაიონის პროკურორის თანაშემწე დავით ქორიძემ მის მამათ მავლობასა და ქურდობას ადასტურებენ აგრეთვე ქალაქის მილიციის სამმართველოს გამოძიებელი სილაგაძე თბილისის ოქტომბრის რაიონის პროკურორი საძაგლიშვილი რომელმაც ამის წინათ მოითხოვა კიდეც მისი დაპატიმრების ორდენი მაგრამ ძლიერნი ამაქვეყნისანი გაიოზის მფარველნი და მისგან უხვი ძვენით მომოადლიერებულნი ხელსაფარებენ მას მაგრამ არა არის დაფარული რომელი არ გაცხადდეს მათი 10-26 და როგორც უფალი იტყვის ჩემი არ შურისგება და მე მივაგო 12-19 გაიოზი ადრე თუ გვიან დაიჭება თავის დანაშაულისათვის თავის ყველა დამხაშებთან და მფარველებთან ერთად თქვენ კი უფალი და ერი არ გაპატიებთ ბოროტმოქმედთა გამრავლებას საქართველოს ეკლესიის წიაღში აგრეთვე იმას რომ თქვენ დაუშვით ბჭალები გახსნილია ბილწიგი მოოხრებისად წმინდა სამას ადგილზე მათე 24-15 თარგმნას ზვიად გამსახურდია ვაცხადებთ პროტესტს გაიოზის კურთხევის წინააღმდეგ და მოვითხოვთ მას გაკრეჭას განკვეთას როგორც უღისი საღვთო პირისას ზვიად გამსახურდია მებარა კოსტავა ქვაბაბაზაკის მხილება 1076 წლის 11 აპრილს ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში წირვის დროს მღვდელმა იოანე ჭყადუამ მონათლა ბავშვის ზერელი და წესების დარღვევით რასაც შემთხვევით ესწრებოდა ყოფილი პროტოდიაკონი ამბროსი ახობაძე აქ სკოლიოთი არის და ამიტომ წაგიერთავთ ამჟამად ხანდასული ამბროსი დიაკონი შესანიშნავი აღსრულებელი ლიტურგიისა გულაგის ყოფილი წამებულია იგი დააპატიმრეს 1927 წელს როდესაც საბჭოთა პოლიციური რეჟიმის საერთო რეპრესიების დროს საბრძოლოებასაც უმოწყალოდ არბევდა და 7 წელი ჰყავდათ ტაიგაში სვერდლოვსკის მხარის საკონცენტრაციო ბანაკში დაგვიცხადზე ამბროსის სასტიკად აწამეს ფეხებით სემდნენ სახეში გახურებულ რკინას ადებდნენ შიშველს სხეულზე რის შედეგადაც მძიმედ დაუძიანდა მარცხენა ხელი და დაემართა ეპილეფსია იგი ამჟამად დაავადებულია ამბროსის უწინათ ხშირად ჰყავდა შემჩნეული და გაფრთხილებული მოდელი ივანე ამგვარი დარღვევებისათვის ახალ საშუალებული შევიდა იგი სამკეთლოში და მოუწოდა ივანე მღვდელს აღარ დაერღვია ნათლობისა თუ საეკლესიო წესები მაგრამ ამგვარი საქციელით იგი რწმენას უკარგავს ხალხს ივანემ უპასუხა ჭალები გახსნია შენ ვინ გეკითხება თუ როგორ ვნათლავ ამისათვის მე პატრიარქი არაფერს მეუბნებაო ჭალები დახურლი ამბროსი მიგი ხელმეორედ გააფრთხილა რის შემდეგ სქემა შემოსილმა ივანემ წირვის დროს ჩხელები გახსნილია წირვა სხვა მღვდელი ატარებდა ჩხელი დახურულია საკურთხეველში მას დედა შეაგინა და სკამს წამოავლო ხელი ამბროსი გარეთ გამოიყვანეს წირვაზე დამსწრე მორწმუნეებმა მველმა ივანემ ესეც არ აკმარა გამოეკიდა ქუჩაში და მოუხმა პოლიციის თანამშრომელს ამბროსის დასაკავებლად მაპატიეთ ქუჩაში ხალხი მოგროვდა როდესაც ივანეს დავალებით მილიციის მუშაკი მოუწოდებდა ამბროსის მანქანაში ჩამჯდარიყო განყოფილებაში წასეყოლათ ანაზდათ ეკლესიიდან გამოვიდა ერთ-ერთი მოწმე და სხვები ხალხს სიმართლე ამცნო მღვდელი ამხილა და ანაფორის გახდით დაემუქრა აღშფოთებულმა ხალხმა ამბროსის დაუჭირა მხარი და მილიციის თანამშრომელს მიმართა ბჭალები გახსნილია ხელი არ გაგვასწრევინოთ ამ გარეწარზე უთხარით თავად ჩამოვიდეს მანქანიდან ბჭალები დახურულია მილიციის მუშაკებმა ივანე მანქანიდან ჩამოიყვანა რომელიც იქაურობას გაეცალა ამბროსიმ ხალხის წინაშე ამხილა მიმავალი მღვდელი შენგან რას უნდა მოელოდეს კაცი ყოფილო მეწამული ჩეკისტი ხარო მოწამლული ჩეკისტი ხარო 24 წელში ბუზივით ჟლეტი ქრისტიანებს დღეს კი ანაფორის შეაფარე თავიო ბჭალები დახურულია მრავალმა ივანეს მაგვარმა თავრობის ხელშეწყობით დღეს თავის შეაფარა მართლმადიდებულ ეკლესიას რათა წინასწარ მოფიქრებულ ქმედებით რწმენა შეორყიოს ხალხს ამგვარი ქმედებანი ოფიციოზის ხელში ანტირელიგიური პროპაგანდის ერთ-ერთი მძლავრი საშუალებაა ესენია სიმონია სარიტუალო თუ სხვა წესების ნათლობის ჯურისწერის საპანაშვიდო და ასე შემდეგ განგებისი დარღვევა მზირობა ჯურისწერისას და ნათლობისას გვარების ჩაწერა საპოლიციო ინსტანციებში წარსადგენად მთავრობისაგან დაპროგრამებული ქადაგება აღსარების ბოროტად გამოყენება და გაცემა ხულიგნობა ლოთობა და ათასგვარი გარყვნილება დავალები და ასე შემდეგ ცხადია ეს ამბავი პატრიარქმა დავით მეხუთემაც დევდარიანმა ციცის რაზეც თვალებს ხუჭავს ჭეშმარიტად აღსრულდა ლენინის გეგმა მაქსიმ გორკისადმი 1912 წელს კუნძულ კაპრზე წერილიდან ჭალები გახსნილია რელიგიის რადიკალური განადგურებისათვის აუცილებელია შიგნიდან შეუტიოთ მას გამოვიწვიოთ შინა ომი შუღლი და განდგომილება თავად მორწმუნე
სარწმუნოებს შორის აუცილებელია შფოთისა და ეჭვის დათესვა, რაც რწმენის განქარვებასა და სარწმუნოებისგან განგომას გამოიწვევს. ბრჭყალები დახურულია, როგორც ხედავთ, გულმოდგინეთა აღუსრულეს ანდერძის თავიანთ ბელაც მისმა მიმდევრებმა. ამით მე არ დამისრულებია ამ თემაზე საუბარი. მე თქვენ მინდა გაგაცნოთ ერთი რამ, ეს გახლავთ ის ბიძინა კერატიშვილი და ის დავით დევდარიანი, რომელთაც 1976 წლის 5 აგვისტოს დაბადებულ ცოტნე გამსახურდიას 40 დღის ცოტნე გამსახურდიას მონათლაზე უარი გვითხრეს და ჩაგვიკეტეს ყველა ეკლესიის მისასვლელი კარი და ამის შემდეგ იმავე დღეს ცოტნე გამსახურდია მონათლა მამა გაბრიელმა ურგებაძემ. აქედან გამომდინარე მე თავად მინდა მოგახსენოთ შემდეგი, რომ საქართველოს ეკლესიაში ბიძინა კერატიშვილის მხილებით მიღწეულ იქნა მიუხედავად ზვიად გამსახურდიასა და მერაბ კოსტავას დაპატიმრებით, რომელიც მოხდა 1977 წლის 7 აპრილს, ზვიად გამსახურდიამ კატეგორიულად განაცხადა, რომ ამოიღოთ საქმიდან ის მასალები, რომლებიც იყო სამხელი ბიძინა კერატიშვილის საქმიანობისა და საერთოდ საპატრიარქოში მიმდინარე იმ საშინელი პროცესებისა, რომელიც საქართველოს საპატრიარქოს ანადგურებდა მიზანმიმართულად. ასე რომ ეს ყველაფერი არის მოცემული სწორედ ამ წიგნში, რომელსაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ზვიად გამსახურდია. აქ არის მოცემული საქმე 131-დან ამოღებული მასალები, მისი დაკითხვის ოქმები და სხვა, რომელიც ზვიად გამსახურდიას ეს წიგნი საერთოდ ზვიად გამსახურდიას ეკუთვნის და აქედან გამომდინარე ის ჩამონათვალი, რომელიცაც მე კითხულობდი კერატიშვილის მიერ დატაცებული ნივთებისა, ძვირფასეულობისა, ბიბლიოთეკისა, გარყვნისა, ხალხისა, მამათმავლობისა და საერთოდ იცით ამის ჩამოთვლას აღარ შეუდგები, ვინაიდან ძალიან ნათლად და კარგად იყო ჩამოყალიბებული ბრჭყალებში, კარგად რასაკვირველია ყველაფერი ის რასაც შედიოდა ბიძინა კერატიშვილი, მაგრამ მე აქვე მინდა დავძინო, რომ ზვიად გამსახურდიას საქმეში შედიოდა აი ასევე ეს აქედან ის დოკუმენტი, რომელიც ზვიად გამსახურდიას ჰქონდა, კერძოდ ესე იგი ეს არის გახლავთ სია, აგერ მაქვს ესე იგი დამოუკიდებელ საქართველოსთვის ზვიად გამსახურდია გვერდი 199 წარმოგიდგენთ ძვირფასეულობის ნუსხას. ნაწილობრივი არის აქ, არ არის სრული, აი აქ არის სრულად მოცემული და ნაწილობრივი არის აქ, იმიტომ რომ თავისთავად ისინი გაერიდენ ყველაფრის ჩადებას იმ საქმეში, მაგრამ სრულად მე შემიძლია რომ ის პიროვნებები, ჟურნალისტები, რომლებიც ასე კატეგორიულად იცავენ ბიძინა კერატიშვილს, მათ შესვლის შესაძლებლობაც ექნებათ პროკურატურაში და შებრძანდნენ. ამოიღონ კერატიშვილის საქმეები, იქ გაეცნობიან ძალიან ბევრ მასალას, ის არ არის განადგურებული, მე ამასში ნამდვილად ვარ დარწმუნებული, რომ არ არის განადგურებული და თავისთავად უკვე ყველაფერს ფარდა აეხტება და მე მგონი ისინიც შერცხვებიან ის ჟურნალისტები, რომლებიც ამბობენ, რომ სამართლიანობა აღდგა 33 წლის მერე და ბიძინა კერატიშვილი გამართლდა, რით გამართლდა, რა მამათმავლობას შეწყვიტა, ნაძარცვი დააბრუნა, რაც შეურაცხყოფა მიაყენა მოქალაქეებს და საერთოდ სიკვდილის პირას მიიყვანა ხალხი, რაც ხალხი დახოცა მან და საერთოდ წაბილწა მასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ჩვენება არის მიცემული, ასე რომ მე ასე ვურჩევდი ამ გაზეთს, რომ თუ დაიწყებთ თქვენ იონეს, თქვენ აპოკალიფსის გამოქვეყნება კი არ უნდა დაიწყოთ. დაიწყოთ თუ გაინტერესებთ და თუ გინდათ რომ საქართველოს ეკლესია სამუდამოდ განიწმინდოს და ჩადგეს იმ კალაპოტში, რომელიც მართლა ეკადრება ქართულ მართლმადიდებულ ეკლესიას, ჩვენს საქრისტიანოს, აი იმის დაბეჭდა დაიწყეთ, მისი საქმე ამოიღეთ და დაიწყეთ იმ საქმის დაბეჭდა, რომელიც ეხება ძლევამოსილ ბრჭყალებში ბიძინა კერატიშვილს და მის
თანამზრახველებს, რომლებიც იყვნენ მომართული საქართველოში მართლმადიდებლობის გასანადგურებლად და საერთოდ მრევლის გასანადგურებლად და საერთოდ ეკლესიის დასამცირებლად. მე აღარ ვეხები იმ მატერიალურ მხარეს, რომელმაც დიდი ზიანი მიაყენა ქართულ ეკლესიას. მე წაგიკითხავთ ნაწილობრივ იმას ჩამონათვალს, რომელიც მან გაიტაცა. ძვირფასეულობის ნუსხა საქართველოს საპატრიარქოდან კერატიშვილის მიერ გატაცებული ჩამონათვალისა. ერთი ეგზემპლარი გადაეცა ესე იგი მღვდელთავად ილარიონ სამხარაძემ, შემდეგ ილარიონი პირადად ესწრებოდა საპატრიარქოს გაზრდას, რომელიც ამასთან დაკავშირებით პირველმა მიმართა საქართველოს მინისტრთა საბჭოს განცხადებით, ამაშიც არის დაფიქსირებული. ვერცხლის საეკლესიო ჯვარი 1 ცალი, ვერცხლის ჩასმული პანაღია ზომით 40-50 სანტიმეტრზე, ძველებული ვერცხლის სატრაპეზო ნაკრები 1 ცალი, წმინდანების ხატი ვერცხლის ჩარჩოში ზომით 30-320 სანტიმეტრი 1 ცალი, მიტრის ნაწილები 10 ცალი, ჯვარცმა ძვლისგან ჩამოტანილი ინდოეთიდან, როგორც ჩანს, ეს იყო ალბათ სპილოსის, ან შეიძლება უფრო სხვა, ზომით 130 სანტიმეტრი, ეს ბროლის საყვავილი 1 ცალი, ვერცხლის შეტური სერვიზი ლანგარით, ვერცხლის დანაჩანგალი სადილის კოვზები, ჩაის კოვზები, სადილის კოვზები და ჩაის კოვზები, გატანილი ჩემოდნებით, რამდენიმე სავსე გაუხსნელი ჩემოდანი. ასევე ხატი ძვლის 25-25 სანტიმეტრი 1 ცალი, ხეზე დაწერილი ხატი მაცხოვრისა დედაღვთისმშობელთან ერთად 60-40 სანტიმეტრზე 1 ცალი, ვერცხლის შემკულობები, უმაღლესი სასულიერო იერარქიებისა 2 ეგზემპლარი, ძვირფასი ხატი შემკული ეკლესიის გვირგვინის ზომა 30-25-ზე 2 ცალი, ძვირფასი 4-კარიანი ხატი ზომით 30-25 სანტიმეტრზე, საეკლესიო განძის სურათი შემოტანილი უცხოეთიდან 1 ცალი, ზემოთ ჩამოთვლილ ნივთებთან ერთად გატაცებული იქნა უძვირფასესი პანაღი, რომელიც წარმოადგენს ისტორიულ განძს საქართველოს ეკლესიისას. აი ასევე აქ არის ჩამონათვალი, არასრული ჩამონათვალია, მე თქვენ ამასთან დაკავშირებით უნდა მოგახსენოთ და უკვე თქვენ ასევე გაგაცანით ის, რომ ბატონი დავით ქორიძე ამ საქმეს ჩამოაშორეს, მაგრამ მან ფაქტობრივად მოახერხა ის, რომ შექმნილიყო დადო ყველა მტკიცებულება კერატიშვილის და მის თანამზრახველებთან ქმედებასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე 1978 წელს იგი დაპატიმრებულ იქნა, რომელსაც მიასაჯა 15 წლის თავისუფლების აღკვეთა, მისი ბინა, რომელიც შემდეგ ახალი ბინა, რომელიც შეიძინა დოლიძის ქუჩაზე, 2 სართულიანი სახლი, ამის მოწმე თავად გახდით მე, საიდანაც გამოჰქონდათ უძვირფასესი ნივთები, მე არ ვიცი შემდეგ ის ეკლესიას გადასცეს თუ პიროვნულად უშიშროების სამსახურმა თუ ცენტრალურმა კომიტეტმა დაისაკუთა ამაზე პასუხისმგებელი არც ვარ და არც მაინტერესებს იქნებათ, ამდენადაც უკვე ეკლესიას უნდა მოეკითხა ყოველივე ეს და დაებრუნებინათ, რომ გადაეცათ მისთვის საკუთრებაში, რაც გააუყიდავი და გაუცხვისებელი დარჩა კერატიშვილს და იგი წერს ერთ-ერთ იმაში, როგორც სტატიაში თუ ინტერვიუში, რომ შიოლაშვილს, რომ მე გახლავართ უსახლკარო და საწყალი და მიუსაფარი და ასე შემდეგ, რატომ იმას არ წერს, რაც გააკეთა და რაც ჩაიდინა, რა დანაშაულით ჩაიდინეს ქართული ეკლესიის წინაშე, ქართველი ერის წინაშე, უფლის წინაშე, უწინარეს ყოვლისა, მაგრამ მას უფალი არ სწამდა და აქედან გამომდინარე, ამიტომ შედიოდა ყოველივეს და იგი გახდათ უშიშროების ჯაშუში. თავისთავად მე შემიძლია ერთი დასტო გავაკეთო, მე ამით არ წვეთ, არავითარ ესე იგი სასულიერო პირებზე ამით არ მოიწურება არავითარი და მათი დანაშაულებრივი ქმედებები და მათი მხილება, მაგრამ თავარი ერთია და მე მსურს, რომ არა მხოლოდ დასავალმა, არამედ მე კვირის პალიტრაშიც წავიკითხე, რომ რატომღაც გაახშირდა კერატიშვილის დამცველთა
რიგები და პიროვნებების რიცხვი და მე არ ურჩევთ მათ კერატიშვილის დაცვას, იმიტომ რომ თავად აღმოჩნდებიან სოდომის სოდვაში და ასე რომ იყავით ფრთხილად. ჩემს მიერ წარმოდგენილი მასალები გაგრძელება თუ დასაწყისი შეგიძლიათ კიდევ მიგანიშნებთ, რომ თქვენ გყავთ ის ჟურნალისტები, რომლებიც ეწევიან ჟურნალისტურ გამოძიებას. გამოიძიეთ ეს, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს ეკლესიის საკუთრება და უწინარეს ყოვლისა აი ეს გარყვნილება, რომელიც შეიტანეს მათ და დაამძიმეს კიდევ ქართველი მართლმადიდებლების სული ნებისმიერი მოქალაქისა, ვინაიდან ისინი არ ერიდებოდნენ არც ტაძარს და არც ბაზილიკა იყო თუ არა, არც არანაირი შენობა მათთვის არავითარი მნიშვნელობისა არ იყო, ერთადერთი იყო განკუთვნილი მათი სიბინძურისათვის. ასე რომ მიმართეთ აი ამ გზას და მოეშვით აი ამ სიბინძურეების და ამ ბინძური კაცის წარმოჩენას და შეხსენებას მისი წარსულისას. თუ შეგვახსენეთ, აი მე ასე გპასუხობ და კიდევ უარესით გიპასუხებ და კიდევ ერთი თხოვნა არ არის ეს, არამედ ჩემი პირადი განცხადება გახლავთ ეს და დამოკიდებულება, რომ მე ვხედავ აი ამ უკვე ბოლო პერიოდში კერატიშვილის აღზევების იწყება და ხომ არ ამზადებს ქართული ეკლესია, ჯერ ერთი საქართველოს ეკლესიას არავინ არ ეკითხება და არც სინოდს, მაგრამ ხო არ ამზადებენ კერატიშვილს როგორც სანდო გამოცდილ ჯაშუშს, მამათმავალს, მძარცველს, ყაჩაღს, მკვლელს საქართველოს მომავალ პატრიარქად. ჩემში არის ეს ეჭვები და მოდით გამიფანტეთ ეს ეჭვები და შევბრძანდით საქართველოს გენერალურ პროკურატურაში და ამოიღეთ იქიდან კერატიშვილის საქმე და გამოაქვეყნეთ ყველაფერი თქვენი პრესის ფურცლებზე, რომელიც იქნება ჭკუის სასწავლებელი ყველა ანაფორიანი თუ ყველა საერო პირისა, რომლებიც აი ამას არ ჩაიდენენ, რათა მიიღონ შესაბამისი ანაზღაურება და ფასიანი საჩუქრები. გმადლობთ ყურადღებისათვის, ნახვამდის.